მოგესალმებით. დღეს 7 მარტია, ორშაბათი. მე ნინო ზაუტაშვილი გახლავართ. თქვენ უყურებთ ყოველდღიურ რეალურ სივრცეს. ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი თემები გველოდება დღეს. ადამიანის უფლებათა საერთაშორისო სამართალში სათანადო საცხოვრებლის უფლება ერთ-ერთ ფუნდამენტურ ღირებულებას წარმოადგენს. პირველი საერთაშორისო დოკუმენტი, სადაც აღიარებული იქნა ადამიანის უფლება სათანადო საცხოვრებელზე, არის ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაცია. ბინის უფლება არ უნდა იყოს განხილული ვიწრო ან შეზღუდული გაგებით, რაც მას მაგალითად თავშესაფრით უზრუნველყოფასთან გაათანაბრებდა. იგი განხილული უნდა იქნას, როგორც ნებისმიერ ადგილას უსაფრთხო, მშვიდობიან და ღირსეულ პირობებში ცხოვრების უფლებად. კითხულობთ 2015 წლის საქართველოს სახალხო დამცველი სპეციალურ ანგარიში. თავშესაფრის საკითხი თბილისში მაინც იმ ადამიანებისთვის, ვისაც ქუჩაში ცხოვრება უწევდა, შეძლების დაგვარა მოგვარდა, მაგრამ ვერც ერთი თავშესაფარი ვერ დაიტევს ყველას, ვინც სხვადასხვა მიზეზით უსახკაროთა რიგებში აღმოჩნდა. დღეს ჩვენი სტუმრები არიან თბილისის საკრებულოს წევრი ქალბატონი გულიკო ზუმპაძე და ირაკლი როსტომაშვილი, მენაშენეთა ასოციაციის ხელმძღვანელი პრეზიდენტი. ძალიან დიდი მადლობა მომზადებისთვის. და პირველ რიგში, ქალბატონ გულიკო, აუცილებლად უნდა დავიწყოთ იმ კითხვით, ჩვენ უკვე დავასახელეთ, რომ რამდენიმე მიზეზით არიან ადამიანები უსახკაროდ აღმოჩენილები ქუჩაში. რა მიზეზებია ძირითადად ეს? რას გამოყოფთით? მრავალი მიზეზი გახლავთ. ძირითადი მიზეზები, რა თქმა უნდა, არის ეკონომიკური, მძიმე ეკონომიკური და სოციალური ფონი, რის გამოც ადამიანები რჩებიან უსახკაროდ, ოჯახების გაყოფიდან გამომდინარე, გამრავლებიდან გამომდინარე, ასევე სხვადასხვა ჰიპოთეკი დაზარალებული ადამიანები და უამრავი ფაქტორია, რასაც ადამიანს ზოგადად უსაკარო თაგდეს. ან იმ ტერიტორიაზე ცხოვრობენ ადამიანები, სადაც არანაირი ეკონომიკური საშუალება მათ არ გააჩნია, ტოვებენ იმ ადგილებს, რეგიონებს, მაღალმთიან იქნება თუ დაბალშემოსავლიანი ადგილებს, სადაც სამსახურები საერთოდ არ არსებობს და მოდიან ქალაქებით, ქალაქში ეძებენ გამოსავალს, აქ სახლდებიან, ვერიხდიან ქირას, ქირით თავდაპირველად ის ადამიანები, რომელიც ერთ დროს ქირით ცხოვრობდნენ, შემდეგ ვეღარ შეძლეს იმ ქირის გადახდა. იქნა გამომდინარე, რომ არ აქვთ სამსახური, არიან სოციალურ დაუცველები და ისინი ცდილობენ სხვადასხვა ადმინისტრაციულ შენობებში, ყოფილ ადმინისტრაციულ შენობებში განთავსებას, ან ბევრი მათგანი, ზოგი მათგანი ქუჩაში აღმოჩნდება ხოლმე და ასეთი იყო მოსკოვის გამზირზე, კარგად მოგეხსენებათ, უსაკაროთა კარვები და მერიამ ისიც კარგად მოგეხსენებათ, რომ ააშენა თავშესაფარი დასახლებაში 250 ბენეფიციარისთვის, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს არ ხსნის პრობლემას. ადამიანებს ჭირდებათ არა თავშესაფარი, არამედ ზოგადად იმ ტიპის საცხოვრებელი ბინა, სათანადო საცხოვრებელი ბინა, სადაც იცხოვრებენ ოჯახით, ეყოლებათ შვილები, მისცემენ განათლებას და ელემენტარული პირობები ექნებათ არსებობისთვის. მხოლოდ ასეთი ადამიანები თუ შეიძლება მოვიაზროთ ჩვენ სრულფასოვან წევრებად საზოგადოებაში. სწორედ ასეთი ადამიანები შეიძლება მოვიაზროთ ჩვენ რიტმის ამყოლ საზოგადოებაში და თვით შემოქმედი ადამიანები, რომლებიც თვითონაც ისინი გარკვეულ წელს ღებულობენ საზოგადოების განვითარებაში, ქვეყნის ცხოვრებაში, ჩართული არიან გადაწყვეტილების მიღების პროცესში, მოქალაქეები არიან. ჩვენ მოქალაქეს მივიღებთ ხოლმე და ხოლმე იმ პირობებში, თუ იმას ელემენტარული საცხოვრებელი. სხვა შემთხვევაში ჩვენ მოქალაქე არ ყავს, მოქალაქეს ვკარგავთ და უფრო მეტის ვკარგავთ მომავალთაობას, რომლებიც ასეთ პირობებში ზრდებიან ბავშვები მყავს ხელოვნებაში. გულიკო, აუცილებლად უნდა გკითხოთ, ნებისმიერი აი ეს კატეგორია, რომელიც თქვენ ახლა დაასახელეთ, ადამიანების, რომლებიც უსახკაროდ აღმოჩნდეს სამწუხაროდ, ჩვენ სათითაოდ ყველასთან დაკავშირებით ქონდა გადაცემა გაკეთებული და ეს ადამიანები პირდაპირ სტუდიაშიც კი ყავდნენ და მართლა ძალიან ძიმეა ამ ამბების მოსმენა. არსებობს თუ არა რაიმე სტატისტიკა, ვთქვათ, და აქვს თუ არა სახელმწიფოს კონკრეტული მონაცემთა ბაზა, რომლის მიხედვითაც მას შეუძლია განსაზღვროს, რომელ კატეგორიას ვინ მიეკუთვნება და რა საჭიროებებია სხვადასხვა კატეგორიებისთვის? ნუ ბუნებრივია, რომ სხვადასხვა კატეგორია სხვადასხვა პრობლემას ჭირდება. წლებია, რომ მიმდინარეობს კომუნისტური რეჟიმის რღვევის პერიოდში, აღარ არსებობს საბინაო პოლიტიკა, ნუ იყო დაწესებულებები, აშენებდნენ რაიკომები, აღმასკომები, იყო მშენებლობები, ხალხი, ადამიანების რიგი და რეგიონებში ამ გასახლების პოლიტიკა არსებობდა ზოგადად. შემდეგ არაფერი მსგავსი პოლიტიკა აღარ არსებობს ახალ ვითარებაში და ადამიანებმა სპონტანურად დაიწყეს მიწების მიტაცება, შეჭრები სხვადასხვა შენობებში. ანუ დღის ეს რიგში უკვე დგას, კარგახანია დგას გარკვეული პოლიტიკის შემუშევა, აი ამ მიზნით, რომ ეს პრობლემები ჩახსნა და მოვაქციოთ გარკვეულ საკანონმდებლო ბაზაში. თქვენ თქვით, რომ არსებობს თუ არა ბაზა? არ არსებობს ასეთი. ანუ ჯერ სახელმწიფომ კონკრეტული ნაბიჯები ვერ გადადგა მიმართულებით. თქვენ ახსენეთ ევროპის
კარტია და მის პოლიტიკის საყოველთაო კარტია დიახ და უფრო მეტიც 2014 წლის აპრილში საქართველოს პარლამენტმა მიიღო დადგენილება ადამიანის უფლებათა დაცვის სტრატეგიის ეროვნული სტრატეგიის შესახებ სადაც ასევე არის სათანადო საცხოვრებლებით უზრუნველყოფის სათანადო საცხოვრების უფლების ქონაც საბინეო პოლიტიკის შემუშავება პირდაპირ ჩვენ პარლამენტს აქვს დიახ ჩვენ პარლამენტს აქვს მიღებული მაგრამ ეს ჩანაწერი არ არის საკმარის საჭირო აუცილებლად იყოს განხორციელების მექანიზმები რა მიმართულებითაც არანაირი ნაბიჯი არ გადაიარიდგება თუ არ ჩავთვლით მცირეოდენ გარკვეულ ნაბიჯებს ჯანდაცვისა სოციალური უზრუნველყოფის სამინისტროს მხრიდან დეფინიციაზე მუშაობს ეს სამინისტროს შესაბამისი დეპარტამენტი ასევე თვისი საკრებულო მივიღეთ უსაკავთო რეგისტრაციის წესი ადამიანების რეგისტრაციის რომლებიც შეიძლება შემდგომში თავშესაფრით იქნონ უზრუნველყოფილი ეს არ ხსნის პრობლემას საჭიროა თანამიმდევრული პოლიტიკის ჩამოყალიბება და შემდეგ ამ პოლიტიკის გასახორცებლად გეგმისა და სტრატეგიის ჩამოყალიბება თქვენ ახსენეთ და შესანიშნავად ახსენეთ სახალხო დამცველის ანგარიში სპეციალური ანგარიში და ეს არის ერთი ნათელი წერტილი რასაც შეიძლება ხელი ჩავჭიდოთ ჩვენ მოვკიდოთ და დავიწყოთ სვლა ამ პრობლემისკენ მოგვარებისაკენ ამ ანგარიში ნათლად არის ჩამოყალიბებული ის ვითარება რა ვითარება დღეს გვაქვს საბინაო პრობლემასთან დაკავშირებით სათანადო საცხოვრებლის ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებით და გაწერილია კონკრეტული რეკომენდაციები სხვადასხვა უწყებების მიმართ. ეს გახლავთ საქართველოს პარლამენტი და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ კანონში უნდა აისახოს სწორედ იმ პოლიტიკის განხორციელება, რაც ამ პრობლემას მოხსნის. შემდეგ სამინისტროების მიმართ ეს გახლავთ იგივე ჯანდაცვის სამინისტრო თვითმართველობის უწყებები უნდა მონაწილეობდეს აუცილებლად რა თქმა უნდა საკანონმდებლობაზე შესაბამისი კანონი არსებობდეს აუცილებლად უწყებების მხრიდან აუცილებელია ეკონომიკის სამინისტრო რომელიც ხელშიც არის ძირითადი ქონება ჯანდაცვის სამინისტრო ჯანდაცვის სამინისტრო და თვითმართველობის სამინისტრო უკვე რაღაც თვითმართველობის ორგანოები ამ უწყებებს რეკომენდაციები და ისედაც ევალება და ამ რეკომენდაციამდე მინდა გითხრათ რომ ჩვენმა კომისიამ ადამიანის უფლებათა დაცვა სამოქალაქო ინტეგრაციის კომისიამ საკრებულოში ქონდა რა შეხება და აქვს რა შეხება უამრავ ათასობით ასეთ პრობლემასთან ათასობით მოქალაქის პრობლემასთან რომლებიც გაუსაძლის არა საცხოვრებელ პირობებს ცხოვრობენ იმას არ ქვია საცხოვრებელი და ათასობით არის ასეთი ტიპის შენობები რაღაც ფართი სადაც ეს ადამიანები თავშესაფარული არიან ჩვენ მანამდე ამ ასე ვთქვათ რეკომენდაციების მიღებამდე ამ ანგარიშის მიღებამდე დაუგზავნეს შესაბამისი წერილები მერიას ასევე პრემიერს ბატონ ირაკლი ღალიბაშვილს სამინისტროებს ეკონომიკის სამინისტროებს არცეთი ნაბიჯი არ არის კონკრეტული გადადგმული შესაძლოა ჩვენ დღესაც ფიქრობდით და დღეს ჩვენ დავპატიჟეთ აბსოლუტურად ყველა ეს უწება მაგრამ სამწუხაროდ დღევანდელ დღეს ვერაფრით ვერ მოვიწონეთ სტუმრებით თავს, ანუ ისინი არ მოვიდნენ, ან ვერ მოვიდნენ არის. ყოველ შემთხვევაში, ფაქტი ერთია, რომ არც თვითმართველობა ამ წუთას და არც ეკონომიკის სამინისტრო არ მონაწილეობს გადაცემაში. პარადოქსია, ქალაქში სადაც ამდენი სახლი შენდება, ირაკლისთან მინდა ახლა ეს კითხვა აუცილებლად. მენეჯერთა ასოციაციის პრეზიდენტი ხარ, ირაკლი, აი ამდენი სახლი შენდება, ესეთი შენებლობებია გაშლილი თბილისის მასშტაბით და ამდენი უსახლკარო. აი რა როგორ უნდა ითანამშრომლოს ვთქვათ მენაშენეებმა ვთქვათ სახელმწიფოსთან რომ ნაწილობრივ მაინც იყოს ეს პრობლემა ვთქვათ აღებული. იცით ერთმანეთთან ამის დაკავშირება პირდაპირ ერთი თბილისში ვთქვათ თუ შევადარებთ თბილისის მასშტაბის ქალაქებს და ხო დიდი ისეთი რაოდენობით არაფერი არ შენდება როგორც ვთქვათ მილიონახევრიან ქალაქებში სხვაგან. ეს ძალიან მარტივი დასათვლელია. ელემენტარული საკითხია, იცით, მენაშენი არის კერძო ბიზნესი, რომელიც ვალდებულია გადაიხადოს გადასახადი. შესაბამისად, ეს გადასახადი გროვდება ბიუჯეტში და შემდეგ უკვე აი ამ განკარგავს ბიუჯეტს, განკარგავს ადგილობრივი თვითმართველობა, ამ შემთხვევაში თბილის საკრებულო, თბილის თუ ეხება და ქვეყნის ბიუჯეტი ხდება. მაგრამ მე გეთანხმებით რომ არსებობს რაღაც აუცილებელია სოციალური თანასწორობა ჩვენ ამას ყველანაირად ესეთი ვიზიარებთ და ჩვენ ყველანაირად მზათვართ რომ აი ამაში მივიღოთ მონაწილეობა ჩვენი მონაწილეობა ძირითადად ნინო შეიძლება იყოს
მაინც ინტელექტუალური, თქვათ, რაღაცა პროგრამული დამუშავებით, რაღაცა აი ამ საკითხის შესწავლით, ახლა ჩემთვის მართალი გითხრა, ცოტა გასაკვირია, რომ კალბატონმა გული კომბწანა, რომ დღემდე არ არსებობს რაღაცა ეს ნუსხა. Ну, აი, რომელ დარგზეც არ მოვიკითხე, არსად არ არსებობს, აი, თქვათ, იყო წინა გადაცემაში, ახლოთ, რაც განათლება, თქვათ, აი, სია არ არის, ეს უსახლკაროების ბაზა. ბაზა, აი, რა გახდა, აი, ამ ბაზის გაკეთება რა არის ელემენტარულად, აი არ ვიცი რა, უამრავი განცხადებები შემოდის ამერიაში და სხვა საკრებულოებში, რომლებიც უბრალოდ ელემენტარულად რაღაც ხელში მოქცევა უნდა და რაღაცნაირად დალაგება რაიონებად. ეხლა არ არის ხო ეგ ისეთი რთული საკითხი, მაგრამ ნინო, იცით, აი რაც არ უნდა ისეთი სათქმელი იყოს, იცით, აი ხა მე ვატყობ უკვე ბევრი წელია ამ ქვეყანაში, ბოლოს და 5 წელია ვაკვირდები ამ წინა საარჩევნო პერიოდებს და ეხლა დაიწყება კომუნალური საკითხების პოპულარიზაცია და რა მნიშვნელოვანია საბინაო პრობლემები რაღაცეები, რომ წინა საარჩევნო ამდვილად ეგრე არის და მე გაერკვა ხოლმე, რომ არც ერთ პარტიას თავის სიაში ერთი урბანისტი არ აყავს და ამის მაგალითია საქართველოს მასშტაბით არც ერთ მუნიციპალიტეტში პროფესიონალი არ არის ამ დარგის. ის როგორი პროფესიონალი? აი ნახაზი რო დაუდეს, დაუდოთ და ნახაზი წაიკითხოს. ეს არის ყველაზე მარტივი, ხო, საინჟინრო განათლებისთვის. თავის დაცხადია. და თუნებას დამთავრეთ, იცით, აი ჩვენ თქვათ თავრობამ ძალიან ისეთი კარგი ნაბიჯი გადადგა, თქვენ თუ გასულთ ამ დღეგეს 2008 წლამდე დაწყებული მშენებლობების და რაღაცა და ჩვენთვის ეს იყო ძალიან დიდი სტიმული მენეჯმენტ ასოციაციისთვის და ყველა დეველოპერული ორგანიზაციისთვის. აი ესეთ ჩვენ არ გვინდა, რომ მოწყვეტილი ვიყოთ ამ საზოგადოებას და ეს ტვირთი ჩვენს რაღაცნაირად გვინდა. და რა ვიცი, თუნებას მომცევთ, მე ერთი განცხადება მინდა თქვენი ეთერით გავაკეთო. პირველად ჩვენ მენეჯმენტ ასოციაციის წევრებმა დასტური მაქვს ჩვენი ასოციაციის უმრავლესი წევრის და ჩვენ გვინდა გავაკეთოთ ესეთი ამ დღეიდან უკვე ეს ძალაში იქნება სამხედრო მოსამსახურეებს თავდაცვის სამინისტროს სამხედრო მოსამსახურეებს ყველა მენაშენე ორგანიზაცია გავუკეთებს შესაბამის დაახლოებით დღევანდელი ანგარიშით 5-6%-იანი ფასდაკლება იქნება და იცით, ეს არის ძალიან ელემენტარული რაღაცა. ხა ჩვენ ვბაძავთ ამერიკას, რაღაც ევროპულ ქვეყნებს, აბა ვინმე გადახედოს როგორ ექცევიან თავის სამხედროებს ამ ქვეყნებში და როგორი დამოკიდებულება აქვს. უზარმაზარი შეღავათები, ეს აბსოლუტურად ყველა და ჩვენ ესე იგი როგორ არის, მე უფრო მეც გეტყვით, მე მოუწოდებ სხვა კომერციულ ორგანიზაციებს, იმიტომ რომ ყველამ მიიღო რაღაცნაირი სახელმწიფოსგან გვერდში დგომა. ეს თუ იქნება და აი მოდი ამაში დავემსგავსოთ, რაღაც სხვა რაღაცეებში რო გვინდა დავემსგავსოთ ევროპას და ამერიკას, მოდი ამაში დავემსგავსოთ, ამაში მივიბაზოთ. ეს არაჩვეულებრივი ნაბიჯია. ჩვენ ამას აუცილებლად ეს არის უბრალოდ ეხო გეუბნებით, აი რაღაც სოციალური პასუხისგებლობის ნაბიჯი არის ჩვენი მხრიდან და გარდა ამისა, ცეთ ჩვენ გვაქვს გარკვეული რაღაცა მოსაზრებები, რომლებიც, ну, მართალი გითხრათ, ჩემთვის გაურკვეველია, ვისთან შეიძლება ამ თემაზე საუბარი და აი სხვა შეიძლება ჯერ მიდე ქალბატონ გულიკოს მოусმინოთ. ის იდეა, რომელიცაც მოვიდა ქალბატონ გულიკო, რომელიც მე ნაწილობრივიც, მაგრამ მინდა რომ გავაცნოთ საზოგადოებას, სწორედ ამ პრობლემის მოგვარების გეგმა, რომელიც აქვს ქალბატონ გულიკოს, მე შეიძლება შევაჯეროთ თქვენი, თქვათ, რაღაც მოსაზრებები, იმიტომ რომ ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ ამაზე, ძალიან საინტერესოა და არწმუნებული ვარ, რაღაცა გამოსავალი უნდა არსებობდეს ყოველ შემთხვევაში, რაღაც გამოცდილებები ამისი ალბათ ფილოსოფიაში არსებობს. ქალბატონ კონკრეტულად რა გეგმა ის რომელიც თქვენთვის არის აი ამ პრობლემის გადაჭრის ყველაზე სწორი და ყველაზე მარტივი გზა? როგორც მოგახსენეთ, საუკეთესო გეგმა და რეკომენდაციები შემოგთავაზა სახალხო დამცველმა, ძალიან კარგად არის შესწავლილი აბსოლუტურად პრობლემა და სწორედ არის დანახული პრობლემის გადაჭრის გზები. და ეს უწყებები, რაც მე ჩამოთვალე და შესაბამისი რეკომენდაციებით გაწერილი, თუ კი ეს შესრულდება, ეს უნდა შესრულდეს, ნუ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ დაიწყოს შესრულება პარლამენტიდან დაწყებული თვითმართველობიდან და პირიქით, რომ ამ უწყებებს შორის უნდა იყოს კომუნიკაცია და უნდა შეიქმნას ეს გარკვეული პოლიტიკას რო საუბრობ და შესაბამისად მისი განხორციელება ანუ გეგმა და ასევე სტრატეგია და რასაც ბატონი საუბრობს, ასე ვთქვათ, კეთილინება სამხედრო მოსამსახურებთან მიმართ და ასე შემდეგ, ეს გასაგებია, რომ კერძო ბიზნესი ეს ქველმოქმედებაა და უშუალოდ მაგრამ დიახ, ეგ მინდა ვთქვა, დადგენილია. აი და თქვენ თქვი დადგენილია, მაგრამ ეს თქვენ გამოხატეთ და ჩვენ კეთილინება გამოხატეთ. ისე ოპონირების რეჟიმში თუ ხართ, მაშინ გადავიდეთ ოპონირების რეჟიმში და თქვენს გეტყვით, თქვენ რო იყავით არქიტექტორი ქალაქის რა ხდებოდა? და
машин, машин წავიდეთ აქეთკენ და პატარა ბიცს ნუ აძლევთ კონფლიქტისკენ. ჩვენ ლაპარაკობთ პრობლემაზე და საუბრობთ იმ კეთილინების გამოხატვაზე, რომ ჩვენ უნდა გადავჭვათ ეს ჩვენ ქვეყანაში. დაიწყო ეს კომუნისტების რღვევიდან ეს პროცესი და არ არის ჩამოყალიბებული, არც მაშოცა თქვენ ქალაქის თავრობაში იმყოფებებით, არც შემდეგ და არც ახლა ჯერჯერობით არ არის, თუმცა რაღაც ნაბიჯები გადადგმული, იმიტომ რომ პრობლემა მწვავდება. პრობლემა როცა მწვავდება, იმ პრობლემის გადაჭრა უნდა დაიწყოთ, და რა კიდე გადავადება, როგორც ეს წინა ხელისუფლება ჩვეოდა. მე კიდე რა თქმა უნდა, არც ამ ხელისუფლებიდან, ან ჩვენი ხელისუფლების პირობებშიც არ ედგება კონკრეტული ნაბიჯი, მაგრამ ვინაიდან ჩვენ გრძნობთ და ხელშესახებია და ასე თქვათ, ნათელია ეს პრობლემა და ნათელია ისიც, რომ უფრო მწვავდება და ძალიან ძიმე იქნება ეს ქალაქისთვის, ქვეყნისთვის, ასეთი ოჯახების ცხოვრება და იქ ბავშვების გაზრდა. ამიტომ დადგენილია ითქვა და უნდა იყოს დადგენილი სწორედაც რა, რომ როდესაც არსებობს გარკვეული პოლიტიკა და ეხლა მე მიხდება ხოლმე გაეროში შესაბამის კომისიაში, ევროპული კომისია, ეკონომიკური კომისია ევროპისათვის, და იქ მიიღეს კიდეც 2015 გასული წლის აპრილში საცხოვრისი ხელმისაწვდომობის ქარტია, სადაც მთელი პუნქტებია ჩამოყალიბებული და ასე ვთქვათ, სახელმწიფოებს აძლევენ რეკომენდაციებს, რომ ერთ-ერთი ასევე არის სწორედაც ინვესტორებთან მოლაპარაკება და ინვესტორებთან გარკვეული პოლიტიკის ჩამოყალიბება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. როცა გადაჭრაზე დაიწყება ამ საკითხს ჩვენ ერთ მთლიანობაში შევხედავთ და იქნება კლასიფიკაცია, როგორც თქვენ ბრძანეთ ამ პრობლემების გადაჭრის, ხო? იქ რა თქმა უნდა ეს ერთ-ერთი იქნება საბინო ფონდის შექმნა, სადაც პირდაპირ გადის უკვე ინვესტორებთან მოლაპარაკებაზე და რაღაცა დადგენილების მიღებაზე. ეხლა თქვენ არ არის დასამალი, რომ ის ნებართვები ისე გაიცემოდა, რომ რამდენიმე ბინა შეიძლება ამ ნებართვების გამცემ პირებისთვის, ან რაღაც პოლიტიკური უკან პოლიტიკურ ჯგუფებს უკან მდგარი პირებისთვის ყოფილიყო, ხო? მაშინ ოდესაც შეიძლება ის ბინები იყოს აღმოჩნდეს საბინეო ფონდში, მაგრამ საბინეო ფონდი უკვე როგორ განაწილდება, როგორ მიიღებს და ვინ მიიღებს, ამას ხო ჭირდება გარკვეული კრიტერიუმები ჭირდება, რა თქმა უნდა. იმ საბინეო პოლიტიკის ნაწილში, რა თქმა უნდა, დაკანონების საკითხით შევა, ხო? ადამიანები, რომლებიც არიან კანონიერი უფლების გარეშე და რომელსაც გაზი არ აქვს, წყალი არ აქვს, კანალიზაცია არ აქვს და ეკონომიკის სამინისტროს რომ მიმართავ და უარს ამბობს, რომ როგორც მესაკუთრემ თანხმობა გასცეს, რომ იქ წყალი, დენი და გაზი და კანალიზაცია მოგვარდეს, უარს ამბობს ეკონომიკის სამინისტრო ამაზე. შეიძლება რომ დაუყარდეთ ამ ადამიანებს, აი ნახეთ რა ხდება. დაიწყოს მთავარია, ყველა განცხადება ასობით, განცხადებაზე მოდის ყველაზე უარი. არ დაწყებულა ჯერ არაფერო, შეხედონ იმ წრილში, რომ შესაძლებელი არის ობიექტი, რომელიც არ სტრატეგიული მნიშვნელობის არის, ან და შეიძლება კიდევ რომ და ინვესტორი დაინტერესო და ის ხალხის დააკმაყოფილო და რაღაც ააშენონ, ან არ არის არანაირი საინვესტიციო გარემო, შეიძლება ადამიანებს რომლებიც არიან, გათვალონ იმ ადამიანებმა ხვალინდელი დღე ფანჯერეში აბან ხედარგანწითუ რა გააკეთონ, გათვალონ, მაგრამ არის ისეთ ბინებში არის ძალიან ხშირად შეჭრილი ადამიანები, რომლებიც საცხოვრებლად უარგისია, კატასტროფული მდგომარეობა, არადა გვაქვს ვალდებულებები, ხო? სათანადო საცხოვრებლის უფლება. სათანადო ნიშნავს, რომ კანალიზაცია როგორ შეიძლება რამდენიმე სართულიან მომაში შეჭრილ ადამიანებს, შეჭრილი იქნება თუ არა შეჭრილი, ჩვენი მოქალაქეები არიან, იმას არ კონდეთ და რაღაცა ინსტრუმენტები არ არსებობს. ეკონომიკის სამინისტროსია თქვა შენობა, ეს სოციალურ დაუცველების არიან იქ ადამიანები, დევნილებიც არიან და არავის თითქოს უფლება მოსელებაში არ არის იქ, რომ ეს პრობლემა მოაგვაროს. აი ამიტომ თუ არ დაჯდა უწყებათაშორისი გარკვეული ჯგუფი ამაზე, თუ არ განხორციელდა ზედმიწევნით სახალხო დამცველის პოლიტიკა, ეს ადამიანები არიან ძალიან ძიმე მდგომარეობაში და მე მაღელვებს ამ ადამიანების ბედი. ამიტომ სწორედაც მე ინვესტორებთან, ადამიანები რომლებიც აშენებენ, ინვესტიციას დებენ, მათი რა თქმა უნდა გარკვეული ინტერესიც იქნება, რომ თუ კი სახელმწიფოსთან გარკვეული დამოკიდებულება იქნება და მათ გარკვეული შეღავათი იქნება ასეთ შემთხვევაში, ხო? ესეც პოლიტიკის ნაწილი იქნება, აი საინტერესო თემა იქნება, რა თქმა უნდა. კერძო ბიზნესსა და სახელმწიფო შორის ურთიერთობა და როგორც შეიძლება თქვა, ეს იყოს სასარგებლოდ და საინტერესო ბიზნესისთვის, ირაკლის მოსაზრებაც მაინტერესებს. ზარია ეთერში, გისმენთ ყურადღებით. გისმენთ ყურადღებით. თუ შეიძლება მეთქვა, ყველაფერი კარგი, რასაც ვისმენთ.
მაგრამ მაინტერესებს 26 წელია ველოდების კოოპერატიული ბინადრობის საუბარზე, აი რაიმე დადგენილება თუ არის და რა ღონისძიებების გატარებას აპირებს მთავრობა? კავშირულო გავთ თქვენ პასუხი, იმიტომ რომ ჩვენმა ჯგუფმა რეალური სივრცის გუნდმა არაერთხელ მიმართა სხვადასხვა უწყებას იმისთვის რომ გაგვერკვია, თქვენ ალბათ იცით თავად ჩვენზე უკეთესად რომ უნდა გაკეთდეს წესი, უნდა შეიქმნას სპეციალური შემუშავდეს 10 წელია თუ მეტი ეს წესი იქნება. 10 წელი ეს წესი იქნება. კიდევ ერთი შეკითხვა, 8 მილიონს ხარჯავს სახელმწიფო. სახელმწიფო ქალაქი დაახლოებით. ქალაქი აი ამ ადამიანების ბინით უზრუნველყოფაში. ამდენი წლის მანძილზე იქნებოდა თუ არა ეს საკმარისი იმისთვის, რომ ძალიან დიდი რაოდენობა ადამიანისთვის არსებულიყო უკვე მუდმივი, თქვა, საცხოვრებელი ფართი. რა თქმა უნდა, ხა სრულყოფილად ეს ვერ მოხდებოდა ამის დაფარვა, მაგრამ საქმე კიცით რაშია, ჩვენ ერთი რამისაც უნდა გაუსვათ ხაზი. ადამიანებს ის მოლოდინი არ უნდა გაუჩინოთ, რომ მხოლოდ სახელმწიფო უნდა უზრუნველყოთ ისინი საცხოვრებით. აქ საუბარია იმაზე, ვის მიუწვდება ხელი საცხოვრებელზე, ვის არ მიუწვდება. ვისაც არ მიუწვდება ხელი, მას უნდა შეუწყოს სახელმწიფო ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებით და ზოგადად, როდესაც ისევ პოლიტიკას დაუბრუნდები იმ გარკვეულ პოლიტიკის ჩარჩოში, ესეც კი იქნება, რომ იმ ფინანსურად ხელმისაწვდომობა უზრუნველყოს სახელმწიფო საცხოვრებელზე. ასეთი იქნება ასევე იგივე მოლაპარაკება ინვესტორებთან, ასევე იქნება გრძელვადიანი განვადებით ბინის შეძენა 20 წლით, 30 წლით. ეს იქნება კიდევ სტიმულირება სახელმწიფოსი ახალ დაქორწინებული ოჯახებისათვის, ახალ არის ესეთი პოლიტიკა. ძალიან ბევრ ქვეყანაში რამდენიც გნებავთ, რომ ხელი შეუწყონ ნორმალურ ვითარებაში. და რატომ რომელმაც დარეკა მაპატიეთ ამ წესთან დაკავშირებით, თუ გვაქვს ინფორმაცია. კი ბატონო, ჩვენი წარმომადგენელი ერთ-ერთი გახლავთ საკრებულოში, ფინანსთა სამინისტროსთან არსებული კომისიის, სახელმწიფო შიდავალის შემსწავლელი კომისიის, თუ არ ვთები ასე ქვია, და რა თქმა უნდა მე მაქვს კავშირი არასამთავრობო ორგანიზაციებთან, რომლებიც უშუალოდ არიან ჩართული და მათ ეხებათ ეს საკითხები და არანაირად არც ერთი ნაბიჯით არ წაიწია საკითხმა წინ. ჩვენ ვიცოდით პირველ თებერვლამდე უნდა შემუშავებული იყო წესი, მაგრამ ჩვენი ინფორმაცია ჩვენ რაც მოვახერხე და მე პირადად რაც მოვახერხე 2014 წლის ბიუჯეტში 2013 წელს მიყავი საკრებულოს წევრი ერთი წელით გვიან შევედი საკრებულოში და 2014 წლის ბიუჯეტში რამდენიმე კოოპერატიული ბინა შევიტანეთ, როცა თბილისს ჰქონდა ვალდებულება 2005-ში თუ არ ვცდები ამ ბინების დამთავრების კოოპერატიულს ეხება. 2014 წელში და ვერც 2015 წელში ვერ მოხერხდა, თუმცა გადადიოდა ასე თქვა წლიდან წინდა ბიუჯეტში, როგორც იქნა ახლა 2016 წელში განისაზღვრა სამ ბინაზეა საუბარი, მათი დამთავრება. ეს რაც თბილისს შეეძლო ვალდებულად აეღო. სახელმწიფო ვალდებულებაში მოქცეულ კოოპერატივთან დაკავშირებით შრებით როგორც ჩანს არის ძალიან ძიმე სურათი. ამ ხრივ არანაირად მიჩნევა ბიუჯეტში როცა არ არის არაფერი ასახული, გამოდის რომ არც ერთი ნაბიჯი არ იდგმება იქ. ბიუჯეტში საერთოდ არ არის ასახული. ესეც რა თქმა უნდა იმ საბინაო პრობლემის შემადგენელი ნაწილია. ერთ-ერთი. ირაკლი, საუბარი ხო იგივე. ფული აქვს გადახდილი, მე მინდა ვთქვა რომ ფული აქვს გადახდილი ხალხს, გაღებული, დაგეგმილი ჰქონდა ცხოვრება და უკვე 20 წელზე მეტია ეს ხალხი ელოდება დასრულებას და თავის საბინაო პირობების გამოძიებებას. ფონდები შეიძლება რომ ასეთი ადამიანებისთვისაც შეიქმნას, რომლებმაც აი ამ ხელა თანხა გადაიხადეს და მათ დღემდე არ აქვთ ამეთ საცხოვრისები. ჩვენ კიდე გვაქვს შანსი, ჩვენ კიდე გვაქვს შანსი, რომ ეს ბინები დავასრულოთ. რა თქმა უნდა, უნდა ჩაუტარდეს ექსპერტიზა, რამდენად შესაძლებელია რომ დასრულდეს, მაგრამ არის კორპუსები, არის ამხანაგობები, საერთოდ რო არ დაწყებულა, ბუნებრივია, იქ უნდა იყოს კომპენსაციაზე ლაპარაკი. სახელმწიფო შიდავალად აღიარებულია ეს საკითხი და სახელმწიფო უნდა უზრუნველყოს სამწუხაროდ, ესაც ვალის აღიარება მოხდა, იქ არ იყო წერილი შესრულების ვადები, ეს ვალდებულება პასუხისგებლობა არის. ეს რომ დაწესი შექმნაზე საუბარია, ვალდებულება სახელმწიფო გაექცა ვალდებულებას და არ მოხდა ამ ჩანაწერის გაკეთება, ისევე როგორც გაეროს სოციალურ ქარტიას 31-11 მუხლზე დათქმა გააკეთა სახელმწიფომ და ანუ 31-11 მუხლში რა იყო? შეუერთდა დიახ იმ დათმის გარშე, სადაც ვალდებულებები აქვს მას უკვე საბინაო სათანადო საცხოვრებო და ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებით და ის სახალხო დამცველი სწორედ ამ დათმის გაუქმებასაც ითხოვს პარლამენტიდან და
ჩვენ რაც შეგვეძლება ყველაფერ უნდა გავაკეთოთ, რომ ეს პროცესები დაჩქარდეს, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, რაც უფრო გრძელდება დღითი დღე, წითი წლე, უფრო მწვავდება პრობლემა და ამ მწვავე პრობლემას არ უნდა გადავადება, უნდა გადაჭრეს გზაზე დაყენება. ჩვენ სამწუხაროდ პირველი ნაწილის დამთავრებამდე 3 წუთი დაგვრჩა, ესე სასწრაფად გარბის დრო. ირაკლი, მე მაინტერესებს ძალიან მოკლე პასუხი, როგორ შეიძლება სახელმწიფოსა და ინვესტორებს შორის შედგეს ეს მოლაპარაკება და რა სარგებელი, აი რა შეიძლება რომ თქვა აი კერძო ბიზნესმა გადადგას, რა ნაბიჯი შეიძლება გადადგას ამ მიმართულებით, იგი სოციალურ პასუხის გემოდას. თვითონ ეს დამოკიდებულება ჩემთვის აბსოლუტურად გაუგებარია, რომ თქვა რაღაცა ბინები რო შენდება, ან რაღაცა ობიექტი რო შენდება იქი და რაღაც ნაწილი სახელმწიფო მაიღოს, ну машин ეს ნატურით თქვა იგივე ხაჭაპურს უაცხობს რაღაც 100-დან 20 მიცეს, ეგ არ შეიძლება, აგარე გადასახადი წესდება. არის მეორე საკითხი, როცა არის რაღაცა პროგრამული გადაწყვეტა, მაგალითად თბილისში დღემდე ვერ მოგვარდა და ვერ გაკეთდა და ამაზე გაუთაებელი საუბარი არის და ნუ არ ვიცი ხა მე თუ თქვა საკრებულოსკენ გავუშვერ ხელს, გამოდის რომ ჯერ რაღაც შემებრალია, მე რომ თავი რექტორი ვიყავი, ან კიდე ოპონირების რეჟიმი. არ არის ეგრე, ეს არის დროზე გადასაწყვეტი, იმიტომ რომ დღემდე თქვა სარეზერვო ფონდი თბილის არ გააჩნია. ეს არის ნებისმიერ ქალაქსა სარეზერვო ფონდი, სადაც თქვა ხანძრის შემთხვევაში თქვენ არ ახსენეთ ქალბატონობულიკო ძალიან დიდი ნაწილი და ვისთვისაც აი ეს 8 მილიონი ხარჯება წელიწადში, რაც ნინო მახსენა. ეს არის ის ხალხი, რომელსაც მიწა სახლი დაინგრა, თქვა ავარიული ფონდი, ავარიული ფონდი და მარტო ეს არ არის, ასევე ძირითადად ავარიული და ხანძრი და ეს გამგეობებს აკისრიათ ეს ვალდებულება, რომ თქვა მათეს ბინები უქირავონ. რა გახდა რომ რა გახდა და ხო გეუნეთ, ამაში ჩვენ მივიღეთ მონაწილეობას ნებისმიერი თქვა დონეზე, რა თუ საჭირო იქნება, ზათვართ ამაში მივიღოთ მონაწილეობა, რომ გაკეთდეს თბილისში სარეზერვო ფონდი. ამაზე ჯერ ეს ერთი არის უამრავი საბინაო ფონდი, რომელიც პრინციპში ძალიან დიდი ნაწილი დაუმთავრებელი კორპუსების არის, ოდნავ ხელის შევლება უნდა, ძალიან მინიმალური დანახარჯი, მინიმალური დანახარჯი შეიძლება მივიღოთ. ეხლა აქ საუბარი რაზე არის, ნინო, იცით რომ ეს სარეზერვო ფონდი, ეს არ არის ზვირად ღირებული თქვა ბინა ქალაქის ცენტრში რაღაცა, ეს არის აუცილებელი მინიმუმი თავშესაფარი, ოღონდ ეს აუცილებლად სახელმწიფო უნდა გააკეთოს. ეხლა ეს არანაირი დადგენილებები, არანაირი პოლიტიკა, ამას ჭირდება ბიუჯეტში თანხების გათვალისწინება. სხვანაირად ეს არ გაკეთდება და კიდევ ერთი მინდა თქვა, ესე იგი, რაც შეეხება, მე კარგად ფონდა შესწავლილი ამ ხალხის უკვე მესამეთაობა არის, აი ეს კოოპერატიული ბინაჩენებლობით დაზარალებული ხალხი და ქალბატონ გულიკო, ეს გაკეთებული არის კომუნისტების პერიოდში, ანუ იმის მერე სამწუხაროდ 20 არა 30 წელზე მეტი გავიდა, თქვა ეს არის 80-იანი წლების დასაწყისიდან მეტროს მშენებლობები და თბილისის ტრამვაი ტროლეიბუსების პარკი რო იყო და რაღაცა იმათი ძღოლები, რომლებიც თქვა რაღაცა ხელშეკრულებით მუშაობდნენ ტროლეიბუსს ძღოლათ, რომ ბინა უნდა, არა ბევრი არის, ანუ არის კატეგორია, მერასონ არის 30 წელი, ზოგი არა, ზოგი 20 წელზე მეტი, ზოგი 30, შემდეგაც აშენდა მაგის შემდეგ 30-იანიც არის, 25-იანიც 20 წელი, 20 წელი, 96 წელს ესეთი რამე გარდა. 96 წელს აღიარეს უკვე. ხო, 96, ხო და არის, ესე იგი, მოდით აუცილებლად გვინდა მიგადავთ ამას, ესე იგი, და მაშინ იყო ამაზე, ესე იგი, და 2002 აი იმ ავადსახსენებელ მე რომ მუშაობდი თავარახტურად, მაშინ დამუშავებული ქონდა პროგრამა საპრივატიზაციო ობიექტები, გვინდოდა მიგვეცა, იყო მაგაზე საუბარი, რომ მიგვეცა ამ დაზარალებული მოსახლეობა და ჰქონდა მოლაპარაკება და ბერს პირადადაც ძალიან კარგად ვიცნობ ამ ხალხს. ანუ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მოხდა მერე მაგის მერე წინა ხელისუფლება მოახერხა ის, რომ 27000 ერთეული მიწა იყო თუ უძრავი ქონება თუ შენობები ერთ ლარად სიმბოლურ ფასად ვიღაცებს აჩუქეს და პატრონს ზოგი ოფშორში ადა რეგისტრირებული ხლა ერკვევა და რაღაცა და ეს ხალხი სუმთლიანად არის დაახლოებით 8-9000 ოჯახი. ქალბატონო, დაახლოებით როდის ფიქრობთ რომ დაიწყება უკვე აქტიური ობიექტში, 401 ობიექტში 2014 წლის მონაცემებით 401 ობიექტში არიან კანონიერ უფლების გარეშე ადამიანები იმყოფებიან, მათი დაახლოებით 47% დაკანონდა გასულ წლებში, მაგრამ 5000-ზე მეტი ოჯახი ისევ დასაკანონებელი აქვთ, ანუ რომლებიც ითხოვენ დაკანონებას და რა თქმა უნდა ჯერჯერობით ეს საკითხი ვერ წყდება. როგორც ჩანს, ეკონომიკის სამინისტრო უყურებს ეკონომიკური კუთხით
ფინანსური მოგების კუთხით ამ საკითხს, მაგრამ არის თემები, რომლებიც იმაზე უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე კონკრეტული ობიექტის გაყიდვა მოგვიდა. ამიტომ ასე ჭრილში, ამ პოლიტიკურ ჭრილში, ადამიანიდან გამომდინარე მისი ცხოვრება, მომავალი თაობა კიდევ ერთხელ ხაზს უსვავ. აქედან უნდა გამოვიდეთ და საერთოდ ზოგადად მემაჩნია, რომ უნდა განისაზღვროს, როდესაც ადამიანი არასათანადო პირობებში ცხოვრობს, მასზე უფრო მეტი ხარჯება. ჯანმრთელობის კუთხითაც, სოციალური კუთხითაც და შემდეგაც თანდათანობით რა დრო გადის. ამიტომ სწორედ აქედან ეკონომიკური მოგება დღეს ჩვენთვის არ არის მნიშვნელოვანი, ჩვენთვის უფრო არის ადამიანი, რომელმაც უნდა აშენოს საზოგადოება. აი ამ სიტყვის არა ხმა მაღალი სიტყვით, არამედ მართლა სურამწყლის მიზანი, რომელიც უნდა გახდეს მოქალაქე, როგორც გადაცემის თავში ვთქვი. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ მოთხოვნილია სახალხო დამცველის ასე ვთქვათ ანგარიში, რომ შეუქცევადი უნდა გახდეს ეს ამინაბიჯების ყველა უწყებას აქვს დაგზავნილი ეს რეკომენდაციები. ჩვენმა კომისია მოამზადა ამ რეკომენდაციების გათვალისწინებით ასევე გარკვეული გეგმა და რეკომენდაცია და თქვენ იცით, რომ საკრებულო ქმნის გარკვეულ პოლიტიკას. ასევე ჩვენი პოლიტიკა და რეკომენდაციებს ვაყალიბებ, რადგან საკრებულომ ჩამოაყალიბოს თავის პოლიტიკა და მერიამ უზრუნველყოს. ასევე რა თქმა უნდა ჩვენ უგზავნით ჩვენ შეხედულებებს ასევე ეკონომიკის სამინისტროს და უგზავნით ჯანდაცვის სამინისტროს. ხოლთ ამ უწყებების ასე ვთქვათ ერთად თანხვედრაში საერთო მექანიზმის გამონახვით მუშაობით შესაძლებელია, რომ უკვე დაიწყოს ამ პრობლემის მოგვარებისკენ ნაბიჯების გადადგმა, მოგვარებისკენ და არა მოგვარება. უნდა როგორც უკვე ვთქვით, გარკვეულ საკანონმდებლო ჩარჩოში და გარკვეულ პოლიტიკის ქვეშ მოექცეს ეს საკითხი და დროზე უნდა თანაც ძალიან სწრაფად, იმიტომ რომ ეს ადამიანები ცხოვრობენ, ავადდებიან, შვილები უჩდებათ, ასევე მძიმე მდგომარეობაში არიან, სანიტარულ მდგომარეობაში იმყოფებიან და იმის გამო რომ არ აქვთ საკუთრებაში საცხოვრებელი, იმის გამო რომ არანაირი პირობები და არანაირი მომავალი ნათალი წერტილიც არ შეას მაცხოვრებაში, რომ ამ კუთხით რამე გაუმჯობესდებათ, რა თქმა უნდა არიან ძალიან დათრგუნულები, რაც ჩვენთვის ასევე რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა გავტოვებულიყო ბატონო ერეკლი, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ამ თემას აუცილებლად მივადევნებთ თვალყურს და იმედი მაქვს, რომ ძალიან სწრაფად ძალიან კარგი იქნება თქვენი აქტიურობა. აუცილებლად დიდი მადლობა, რომ თქვენ ჩაერთვეთ ამ თემის განხილვის საკითხს. ძალიან ბევრი ადამიანი რეკავს, ძალიან ბევრი ადამიანი მოდის და მართლა ძალიან შეწუხებულია და რა თქმა უნდა ჩვენ ყველას ერთად ქალბატონინო და მივადაროთ ჩვენ ყველას ერთად გვინდა რომ ვიცხოვროთ ისეთ ქვეყანაში, სადაც ადამიანები ადამიანურად იგრძნობენ თავს და იცხოვრებენ ადამიანურ პირობებში. ჩვენ რამდენიმე წუთში დაბრუნდებით.